მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა ამბები ასურეთიდან. მე მისი წამყვანი ზეინაბ აბულაძე გახლავართ. მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე წლის 13 ოქტომბერი თავს ხმა-წვიმით გათენდა სოფელ ასურეთში, მაინც ვერ შეუშალა ხელი ძლიერმა წვიმამ კარგად ორგანიზებულ საერთაშორისო კონფერენციას. სახელწოდებით საქართველოში წარმოებული ორგანული სერტიფიცირებული პროდუქციის წარმოება გამოფენა გაყიდვა. კონფერენცია გაიხსნა დილის 10 საათზე. არაჩვეულებრივ რესტორან სადგურის დარბაზში. რესტორნის დარბაზში მოწვეულები ბრძანდებოდნენ სტუმრები, როგორც უცხოელი, ისე ადგილობრივი აკადემიური წრეებიდან და ასევე სერტიფიცირებული ბიომეწარმეები საქართველოს ყველა კუთხიდან. მოგესალმებით, თუ შეიძლება კოდის ხმას ჩვენს რადიოს რამოდენიმე სიტყვით თუ ამბობთ დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, დღეს შევიკრიბეთ სოფელ ასურეთში მდებარე ესეთ რესტორანში, რომელიც ძველ გერმანულ ტრადიციებშია გადაწყვეტილი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ასურეთში ადრე გერმანული თემი სახლობდა და შეგვკრიბა ნატურლანდმა, ესეთმა სერტიფიცირების ორგანომ და ორგანიზაციამ, გერმანულმა ორგანიზაციამ, რომელიც რამდენიმე წელია საქართველოში მუშაობს ბიოწარმოების განვითარების და ეკოლოგიური წარმოების განვითარების საკითხებზე. საქართველოში მყოფ საქართველოს ფერმერთა სხვადასხვა ორგანიზაციასთან და ასოციაციასთან, მათ შორის სხვადასხვა საწარმოო ჯაჭვების გათვალისწინებასთან დაკავშირებით. მე წარმოვადგენ ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანას. ჩვენი ორგანიზაცია ასევე გერმანელების დიდი მხარდაჭერით 1994 წლიდან მუშაობს საქართველოში ბიოლოგიური სოფლის მეურნეობის განვითარებაზე და აგროეკოლოგიური სოფლის მეურნეობის მხარდაჭერაზე და დღევანდელი დღის მიზანი იყო, რომ რაღაცნაირად შეგვეჯამებინა ჩვენი საქმიანობა, წარმოგვედგინა ის პროდუქცია და მწარმოებლები, ასევე ის ხარისხის ნიშნები, რომლებზეც ჩვენ ვმუშაობთ, მაგალითად ელკანას შემთხვევაში ეს არის ელკანას კერძო ხარისხის ნიშანი აგროეკოლოგიური სტანდარტი. და ეს რაღაცნაირად ეს სასიამოვნო ღონისძიება გამოვიდა მრავალფეროვანი, სადაც ხვდებიან ერთმანეთს მწარმოებლები, სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლები, უბრალოდ მომხმარებლები და მიმდინარეობს დისკუსია და აზრთა გაცვლა იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა განვითარდეს ეს დარგი, როგორ უნდა განვითარდეს საქართველოს სოფლის მეურნეობა და განსაკუთრებით ეკოლოგიური სოფლის მეურნეობა. მეცი მადლობა. მინდა რომ წარმატებები გისურვოთ და მადლობა რომ ამ შეხვედრისთვის ჩვენი მუნიციპალიტეტი და არაჩვეულებრივი ისტორიული სოფელი ასურეთი აირჩიეთ. მადლობა. დიდი მადლობა, მადლობა. გამარჯობა, წარმოგიდგინეთ თქვენი თავი, ჩემო ძვირფასო. ნინო ჯიბუტი, წარმოვადგენ საქართველოს ფერმერთა ასოციაციას, პროექტის მენეჯერი. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია დღევანდელი დღის და ღონისძიების მხარდამჭერი და თანაორგანიზატორია. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია 5000-მდე ფერმერს აერთიანებს საქართველოს მასშტაბით და დღეს ძირითადი აქცენტი გაკეთდა გეოგაპის სტანდარტზე, რომელიც არის პირველადი წარმოების სტანდარტი. ფერმერთა ასოციაციის გაწევრიანებულ ფერმერებს და არა მხოლოდ აქვთ საშუალება პირველადი წარმოება, ვისაც აქვს სხვადასხვა მიმართულებით მერძევეობა, მეფუტკრეობა, ხილბოსტნეული და კაკლეულის მიმართულებით სერტიფიცირება გაიარონ და ერთგვარად მოაქციონ ჩარჩოებში თავიანთი წარმოება. ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერების ხელშეწყობა, ასევე მათთვის ცნობიერების ამაღლება და გააზრება იმისა, რომ პირველადი წარმოების სტანდარტი მნიშვნელოვანია და ასევე უვნებელი მიკვლევადი პროდუქტის წარმოება და გაჩენა უფრო მეტად ქართულ ბაზარზე. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. ნინო ჯიბუტი, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, პროექტის მენეჯერი. უღრმესი მადლობა.. გაუმარჯოებთ პირველ რიგში ყველას. წარვადგენთ ჩვენ კომპანიას, მე ვარ ხუჩა ჯიქურაშვილი, კომპანია თაფლადას დამფუძნებელი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვეწარმოებინათ თაფლი გჯირათ პაკეტებში, ზოგადად თაფლი გირებში ძალიან ჩული პირველი მიმართულება, განსაკუთრებული არაფერი. ამიტომ მინდოდა რაღაც ახალი მიმართულება შეგვეთავასებინა ბაზრისთვის. ზოგადად ყოფიში არის ჭანისწყლი ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ხალხი იყენებს შაქარს, თეთრ შაქარს, ჩაიში, ყავაში და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან არაჯასაღია და ვფიქრობთ, რომ ჩაგვენაცვლებინა რომიღაც თაფლით, რომელიც არის ბუნებრივი დამატკბობელი და შაქრის კარგი ჩანაცვლება. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ ქილებით ოფისში სიარული ძალიან არაკომფორტულია რა. ვერ წაიღებ ჩანთაში, ვერ წაიღებ, ვერ ჩაიღებ და ასე შემდეგ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ იგივენაირი თაფლის შაქრის ტიკებით ვეწარმოებინათ თაფლი. ვიყიდეთ დანადგარი და ჩამოვიტანეთ დღეს უკვე 6 ქსელში ვართ შესულები თაფლის პაკეტებით. ეს არის ფრესკო, წისქვილი ბაზარი, წერტი, One Price და ევროპროდუქტები. ქალბატონო მარიამ. გამარჯობა. გამარჯობა, დიდი მოკრძალებით და პატივისცემით. მე გახლავართ კოდის დევნილთა სათემო განათლების ცენტრის რადიოს წამყვანი ზეინა ბაბულაძე. ჩვენი რადიო დაპროექტებულია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ DWV International-ს. თუ შეიძლება ჩემი რადიომსმენელებისთვის საყვარელო დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რა ხდება? მიზნები და შედეგების მოლოდინები. რამოდენიმე სიტყვით, ბევრს არ შეგაწუხებ, ბედნიერი დედა იყავი საყვარელო. მადლობა. ეხლა დავიწყო უკვე, კი? პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ძალიან დიდი პატივია. თქვენნაირი ადამიანების მიღება მასპინძლობა ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღეს მოვედით აქ, ასურეთში, ესეთი სიმბოლური ადგილია, რადგან გერმანელების სოფელი იყო. მსოფლიო ომამდე აქ ცხოვრობდნენ და აქ მოღვაწეობდნენ, ამიტომ ავარჩიეთ ეს ლოკაცია. დღეს ფერმერები გვყავს მოწვეული, სერტიფიცირებული ფერმერები, როგორც ბიო, ასევე გეოგაპის, ასევე აგროეკოლოგიური სტანდარტის გამოფენა გაყიდვა გვაქვს და ინფორმაციის გაცვლა. რეალურად დღევანდელი დღე იმსახურება თავიდან ბოლომდე ქართველი ფერმერების და მათი პროდუქციის პოპულარიზაციას. უღრმესი მადლობა. არა, პირიქით, ბოდიში და ეხლა უცებ მშვენიერია, მშვენიერი. წარმატებას გისურვებთ და ბედნიერ დედობას, ჩემო კარგო. მოგესალმებით ქალბატონო. მე გახლავართ რადიოს წამყვანი კოდის ხმა. თუ შეიძლება გაგვაცანით თქვენი თავი. მე წარმომადგენელი არა ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ შემიძლია ორი სიტყვით ვიტყვი. დიახ. ეს არის რაჭული ტრადიციული მეთოდით დამზადებული ნორი. დიახ. ჩვენი ოჯახის წარმოება. ასევე გვაქვს ჯემები, გურაბები, საწევლები. რა ვიცი, ყველაფერი ჩვენი საკუთარი შრომით და გარჯით მოპოვებული. რომელი პროექტით დაიწყეთ თქვენი? დავიწყეთ ლორით. ლორით. და პროექტი ვინ დაგაფინანსათ რა? პროექტი აწარმოე საქართველო. აწარმოე საქართველო. თქვენი გვარსახელი თუ შეიძლება და საიდან ბრძანდებით? მე ვარ ნანა ნატროშვილი. მიუხედავად იმისა, კახელი ვარ, მეუღლე მყავს რაჭველი, ლებანიძე და ჩემმა შვილმა წამოიწყო ეს. ასურეთიდან ბრძანდებით? არა. ონი. შესანიშნავი. რაჭა. დიახ. რაჭა. მინდა რომ დიდი წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. მადლობა ძვირფასო თქვენ. გამარჯობათ. მე რადიოს წამყვანი ვარ კოდის ხმიდან. თუ შეიძლება დღევანდელ ღონისძიებაზე მითხარით. დღეს სტუმარი ვარ და ძალიან მომწონს და კარგი ღონისძიებაა. რა ქვია ამ ღონისძიებას, ვინ არის ორგანიზატორი? ელკანა. დიახ. ორგანიზატორი. და წარმოდგენილია სოფლის პროდუქტები. წევრები არიან წარმოდგენილები. თქვენ ბირთვის ის ღვინო გვაქვს კი. დიახ. შესანიშნავი. თქვენ რომელი პროექტით დაიწყეთ წარმოება? არა, ეს ჩვენ თვითონ. თქვენ თვითონ. და თანამშრომლობთ ელკანასთან? კი, წევრები ვართ ელკანას ასოციაციის წევრები. თქვენი გვარსახელი ძვირფასო? ჩემი ავთანდილ ჯაბა. მინდა რომ ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ. მადლობთ. ახალგაზრდა კაცი ხართ და ბრავო თქვენ. მადლობა. მადლობა. წაგიგდინოთ ეს არაჩვეულებრივი. მეგობრებო, არ გეგონოთ, ეს არის ჩვენი ლანჩი, ეს არის ჩვენი ყავის შესვენება და ლანჩი 3 საათზე კიდევ გვექნება და შემდეგ ვახშამთ 6-ზე. ამიტომ არ გეგონოთ, რომ მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი არაჩვეულებრივი მეწარგე, ქალბატონი ინგა ბერუაშვილი. გამარჯობათ, ქალბატონო ინგა. გამარჯობა. გვიამბეთ დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით, რა ხდება ასურეთში, სადგურში? ეს მოგესალმებით, მე ვარ ინგა ბერუაშვილი, ბიომწარმოებელი და დევნილის სამაჩაბლოდან. დევნილის სამაჩაბლოდან, რა თქმა უნდა, ამჟამად ვცხოვრობ კოდის დევნილთა დასახლებაში და წარმოდგენილები ვართ როგორც ბიოფერმერები. გისმენთ, ყურადღებით. რომელი ორგანიზაციამ მოაწყო დღევანდელი შეხვედრა? ჩვენ ელკანასგან ვართ წარმოდგენილები, ელკანა ორგანიზაციისგან, რის დახმარებითაც გოდველშიც შევდივართ და ალბათ უფრო გაფართოვდება ბიომეწარმეები საქართველოში და ასე გვაქვს ეს შეხვედრა ერთი სიტყვით. ჩვენც ველოდებით ბევრ ახალს დღევანდელ დღეზე, ჯერ ეხლა დაიწყო და ვნახოთ. ჩვენ წარმოებას დავავამატეთ ჩაი. თუ ჟოლოა? გვაქვს ალუბლის ფოთლების, ჟოლოს ფოთლების, მაყვლის ფოთლების ჩაი, ცაცხვის ყვავილების ჩაი და რა ვიცი. მე გახლავართ კოდის დევნილთა განათლების ცენტრის რადიოს წამყვანი ზეინა ბაბულაძე. ჩვენი პროექტი ხორციელდება გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს DWV International-ის დაფინანსებით. თუ შეიძლება დიდი მორიდებით დღევანდელ ღონისძიებაზე გვითხრათ რამოდენიმე სიტყვა ჩვენი რადიოსთვის. კი ბატონო, სიამოვნებით. მადლობთ. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება სწორედ ორგანული აგროწარმოების პოპულარიზაციას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ორგანიზაცია ნატურლენდი ამ მიმდინარე 3 წლის მანძილზე ახორციელებდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტს. იცით, რა, ცოტა უფრო მომზადებულად ჩანასვიზავდი რაღაც. ეხლა ცოტა ის არის, რაღაცა სხვაც რო შემეკითხეთ, რაღაცა მშვენიერია, მშვენიერია. ახორციელებდა ძალიან საინტერესო პროექტს, რომელიც სწორედ ემსახურება იმას, რომ საქართველოში ორგანული აგროწარმოების განვითარება მოხდეს, ხელი შეეწყოს ეკოლოგიურ პრაქტიკებს, გაიზარდოს მომხმარებლის ცნობიერება, რათა მან შეძლოს, რომ განასხვავოს ორგანული პროდუქტი ჩვეულებრივი პროდუქტისგან და მთლიანობაში ხელი შეეწყოს იმას, რომ საქართველოში ორგანული პროდუქტის წილი გაიზარდოს და იმ ფერმერთა რაოდენობა გაიზარდოს, რომელიც დაინტერესდება და უფრო მეტ ორგანულ პროდუქციას აწარმოებს, რათა ეს პროდუქტი დამკვიდრდეს შიდა ბაზარზე. განვითარდეს შიდა ბაზარი და ხელი შეეწყოს ამ პროდუქციის რეალიზაციას და ფერმერებისთვის დამატებითი შემოსავლის მოტანას. რა თქმა უნდა, თუკი ექსპორტის გაზრდაც მოხდება, მოჰყვება ამ პროცესს და ევროპაში გამიჩნდება ქართული პროდუქტი, ესეც მნიშვნელოვანი მიღწევა იქნება. მე იმას დავამატებდი, რომ საქართველოს შანსი, რომ ევროპის ბაზარზე დამკვიდრდეს სწორედ ორგანული პროდუქციის წარმოებაშია, რადგან ჩვენ მასიური პროდუქციით ვერ გავუწევთ კონკურენციას დიდ ქვეყნებს და ამიტომ აქცენტირება უნდა გაკეთდეს სწორედ ასეთი ორგანული ნიშ პროდუქტების წარმოებაზე, უცხოეთში გატანაზე და დამკვიდრდეთ ევროპულ ბაზარზე, ამერიკის ბაზარზე, თუნდაც იაპონიის ბაზარზე, რატომაც არა. და გამოვაჩინოთ ქართული ორგანული პროდუქტი. წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მე გახლავართ თამაზ დუნდუა, ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანას მენეჯერი. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით, მე გახლავართ კოდის დევნილთა სათემო განათლების ცენტრის რადიოს წამყვანი ზეინა ბაბულაძე და გთხოვთ რამოდენიმე სიტყვით დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ჩემი რადიოს მსმენელებისთვის გვითხრათ რა ხდება, რა დღეა და წარმოგვიდგინოთ თქვენი თავი. მე გახლავართ ნუკრი მემარნიშვილი, ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანას კონსულტანტი. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, საერთოდ საქართველოში მიმაჩნია, რომ ორგანული სოფლის მეურნეობის განვითარება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში და სასიხარულოა ის ფაქტი, რომ აი რამდენი ეს საზოგადოება აქ შეკრებილი ზუსტად ამ აზრით არის და ამ მიმართულებით მუშაობს. გარდა იმისა, რომ ეს მნიშვნელოვანია ადამიანის ჯანმრთელობისთვის, ასევე ჩვენ არ გვაქვს კარგად საქმე ნიადაგების ნაყოფიერების მხრივ. ანუ მიდის დეგრადირება, გამოფიტვა არასწორი ექსპლუატაციის გამო. და ბიომიმართულება პირიქით ნიადაგის იჯანსაღეს უწყობს ხელს და ფაქტიურად ცოცხალი ნიადაგი აქვს ჩვენ ფერმერებს ყველას. მით უმეტეს მომავალი ამ გლობალური დათბობის და კლიმატის ცვლილების ცუდ შედეგებს ხო ველოდებით ჩვენ, არა? ამისთვის მზად უნდა ვიყოთ და რაც უფრო ჯანსაღი ნიადაგი, რაც უფრო ჯანსაღი გარემო იქნება და რაც უფრო ჯანმრთელი ადამიანი, მით უკეთესი, ხო სწორია? ამიტომ ასეთი შეხვედრები გახშირდა საქართველოში და ეს რა თქმა უნდა ამას მივესალმებით ყველა. უღრმესი მადლობა. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით. თუ შეიძლება დღევანდელ ღონისძიებასთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვა გვითხრათ. Hello, my name is Eva from Naturland in Germany. We are a German farmer association, but here in Georgia we have this project. It's called Georgia Organic Farming for the Future, and we are cooperating with different Georgian farmer associations. And we had different capacity building events. We had been doing trainings on organic farming, and we are trying to develop the organic agriculture sector in Georgia, and also to support Georgian farmers for increasing the exporting possibilities. როგორ ფიქრობთ, ბიომეურნეობას, ბიოწარმოებას რა პერსპექტივა აქვს საქართველოში? So what you think, what kind of opportunities and perspectives do the organic and bio farming have in Georgia? Okay. Yes, I mean, it's a good way to preserve the Georgian ecosystems, to preserve the Georgian biodiversity by a natural way of farming, because organic farming is mainly about native varieties and about natural farming that will not only benefit the Georgian consumers of the product, but also the Georgian nature, because it has a very, very good natural conditions, and it's all about preservation of these conditions. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და წარმოგვიდგინოს, გაგვაცნოს ვინ ბრძანდება რომელი ორგანიზაციიდან. Okay, she's telling thank you so much, and please tell us your full name. And the company name. Yes. To you. My name is Eva Gemmel from Naturland. ასე დამთავრდა საინტერესო, აუცილებელი და საჭირო კონფერენცია სოფელ ასურეთში..